ჩვენ დღეს გავასაჯაროვებთ ფაქტი, სადაც საუბრობთ, სადაც ადამიანებს ვაჩვენებთ, თუ როგორ არის ჩართული ადმინისტრაციული რესურსი სრულად მობილიზებულია არჩევნების გაყალბების პროცესში. ეს არის უკვე წინასწარ გაყალბებული არჩევნები, როცა ღამის 8 საათზე სოფლის მაჟორიტარობის კანდიდატი, გამგეობის თანამშრომლები და არაერთი საჯარო მოხელე შეკრებილია საუბნო საარჩევნო კომისიაში, სადაც 6 საათზე დაკეტილი უნდა იყოს კარები და მხოლოდ ამის უფლება არის არჩევნების დღეს. და ეს არ არის მარტო ერთი ფაქტი, რითიც ხელისუფლება ცდილობს არჩევნები გააყალბოს. ასევე გაბერილია გადასატანი ხუთისციები, სადაც ადამიანები ყავთ ჩაწერილი, რომლებსაც ალბათ ვერ აკონტროლებენ პირდაპირ და ვალდებულებას ზუსტად იმით იღებენ, რომ სახლში მიაკითხავენ და სახლში დააკვირდებიან, თუ რაც შემოხაზავენ. ადამიანები ყავთ ჩასმული გადასატანი ხუთისციაში, რომლებიც ჩვეულებრივად გადაადგილდებიან დღეს სოფელში საკუთარი ავტომობილებით, ფეხით და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დგება კონკრეტული პირების პასუხისგებლობის საკითხი და ამაზე უნდა იმსჯელოს როგორც საოლქო საარჩევნო კომისიამ, ისე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ. რამდენადაც ჩემთვის ცნობილი გახდა თქვენგან, ეს არის 8 საათზე მოხდაო საარჩევნო უბანზე შესვლაო. პირველ რიგში გეუბნებით, რომ 8 საათზე აბსოლუტურად ყველას შეუძლია იყოს ჩართული საარჩევნო პროცესში თავიდან მომდევნო და ამაში არანაირი დარღვევა არ არსებობს, ეს ერთი. და მეორე, აღნიშნულ საარჩევნო უბანზე, რომელზეც საუბარია, ეს არის ღია ტიპის დაწესებულება, ეს არის სოფლის კლუბი, რომლის ფოიეშიც განთავსებულია საჯაროდ გამოკრული ამომრჩეველთა სიები, რომლის ნახვაც შეუძლია ნებისმიერ დროს, ნებისმიერ საათზე და არანაირ დარღვევას აქ ადგილი არ აქვს. და რაც შეეხება ჩვენი ოპონენტების ბრიფინგს და თითქოს რაღაცა კატასტროფის და აპოკალიფსის დაანონსებას, პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არის ჩიქაშიატი ხილი ქარიშხალი, მეტი არაფერი. საჯარო მოხელეები ვინც იქ იმყოფებოდნენ, ახლა მე არ მაქვს ინფორმაცია, ვინ იმყოფებოდა 6 საათის შემდეგ შეუძლიათ რაც უნდათ ის გააკეთონ და დარწმუნებული ვარ, რომ თუ ვინმე იმყოფებოდა, იქნებოდა ან შვებულებაში, ან რაღაცა ამდაგვარ ამბავში. ახლა მე ვერ გეტყვით. ყოველ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ ესეთი არჩევნები, როგორცაც ქართული ოცნება ვატარებთ ამ თვითმმართველობის არჩევნებზე, ნამდვილად არ ყოფილა აქამდე და ის ადამიანები, ვინც ახლა ესეთ განცხადებებს და ესეთ ბრალდებებს აკეთებენ, თავად ატარებდნენ კატასტროფულ საარჩევნო კამპანიებს და თავიდან ბოლომდე გაყალბებულს.